წერალთა სახლმა ქართველი პოეტისა და საზოგადო მოღვაწის იოსებ გრიშაშვილის 135 წლის იუბილესთან დაკავშირებით კონკურსი სახელწოდებით „ჩემი იოსებ გრიშაშვილი“ გამოაცხადა. პროექტში მონაწილეობის მიღება უფროს კლასელებსა და სტუდენტებს შეუძლიათ. მასში მონაწილეობის მსურველებმა უნდა ჩაწერონ მოკლე ვიდეო, სადაც იოსებ გრიშაშვილის მათთვის სასურველ ლექსს წაიკითხავენ. სპეციალური ჟიური სამ გამარჯვებულს გამოავლენს. ისინი წიგნის მაღაზია ბიბლუსის ვაუჩერითა და წამახალისებელი ფულადი პრიზით დაჯილდოვდებიან. მათი ვიდეოები მწერალთა სახლის ციფრული მედიის არხებზე გამოქვეყნდება. როგორც მწერალთა სახლის დირექტორმა ქეთევან დუმბაძემ აღნიშნა, პროექტის მიზანია ახალგაზრდებში წიგნიერების დონის ამაღლება. ჩვენ მოვიფიქრეთ ესეთი ციკლი საგანმანათლებლო ლიტერატურული პროექტისა. პირველი იყო ჩემი გალაქტიონი, შემდეგი იყო ჩემი ლადოასათიანი და ეხლა არის ჩემი იოსებ გრიშაშვილი. ამ პროექტის მიზანი არის ის, რომ ახალგაზრდებმა იცოდნენ თავიანთი ლიტერატურის წარმომადგენლები, დიდი წარმომადგენლები. გრიშაშვილი სამწუხაროდ არ არის უკვე სკოლის პროგრამაში. სამწუხაროდ იმიტომ, რომ გრიშაშვილი არის ის პოეტი, რომელიც უნდა იცოდეს ქართველმა ახალგაზრდამ, თუნდაც რამდენიმე ლექსით, იმიტომ რომ იოსებ გრიშაშვილს ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული სამშობლოსთვის და ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ქართული პოეზიისთვის. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ აი ამ პროექტებით ბავშვებში გავაღვიძოთ აი ეს ინტერესი. ზოგადი განათლებისთვის ეს არის აუცილებელი. შეგახსენებთ, რომ საკონკურსო ვიდეოების მიღების ბოლო ვადაა 21 აპრილი. გამარჯვებულები 24 აპრილს იოსებ გრიშაშვილის დაბადების დღეს გამოვლინდებიან.